შუადღის მშვიდობისა ეთერშია გადაცემა ახალი შუადღე გონცესთან ერთად ბედნიერ და პოზიტიურ შუადღეს გისურვებთ. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია გუთი ბოლნელი, პოეტი, მწერალი. შუადღის მშვიდობისა, მოგესალმებით, როგორ ხართ? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. როგორია თქვენი შუადღისეული განწყობა? არაჩვეულებრივ განწყობილებას ვარ. თან განსაკუთრებით ზაფხულს როგორ ხდება, ლამაზ ფერებს? მიყვარს ძალიან ზაფხული, მაგრამ გაზაფხული უფრო მეტად. ძალიან კარგი. ძალიან საინტერესო თემა გვაქვს დღეს, პოეზია. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელს განსაკუთრებით უყვარს ამ თემაზე საუბარი. ჩვენს გადაცემაში, ჩემს გადაცემაში უფრო სწორად პირველად ხართ სტუმრად, მაგრამ მე მაინც მაინტერესებს ყველაფერი თქვენ შესახებ. პირველ რიგშია ესე დავიწყებ, პოეზია თქვენთვის რა არის? ყოველთვის ჩვენი სტუმრები ამბობენ, რომ ბავშვობიდან ვწერ. ბავშვობიდან მოდის ეს სიყვარული, მაგრამ თქვენ შემთხვევაში 3 წელია უკვე რაც პოეზიის სიყვარულმა უფრო მეტად გამოგაღვიძათ და ფრთები შეგასხათ. პოეზია ჩემთვის ბავშვობიდანვე იყო სიყვარული, მაგრამ მიყვარდა სხვისი პოეზია. კითხულობდი ძალიან ბევრს. ყავს რა თქმა უნდა ჩემი საყვარელი პოეტები. გითხარით? ერთ-ერთი. არა, ასე ვერ გამოვარჩევ ხოლმე, უბრალოდ ძალიან ნიშნიანდეს ხშირად კითხულობ. ამაყადა თამამად. მაგრამ არ მე ძალიან ბევრი პოეტები მიყვარს და ესე. ხოდი სხვა კუთხით დავანახოთ დღეს ჩვენს ტელემაყურებელს, თქვენი თავი როგორი ბავშვი იყავით? უკვე რა თქმა უნდა ყველაფერი ნათქვამი, რომ აქტიური იყავით შემოქმედებითად. როგორი ბავშვი ვიყავი? დაბადებული ვარ სოფელში. და ძალიან მიყვარდა გაზაფხულზე. ვერც ერთია ვერ გაიყვავებდა ბუჩქის სიროს, რომ არ წონებოდა, რამდენ დღეში აყვავდებოდა ისე. აი ხაცა დავდიოდი და ამ ყვავილებს ვესათუთებ, ვესიყვარულებოდი და ძალიან მიყვარდა ხოლმე, თუ იმდენი აყვავდებოდა, რომ ერთი პატარა კონა შემეკრა და სკოლაში მასწავლებლებისთვის აღიღო. ანუ გამორჩეულად ხარ. ეს კი და ეს მარტი მაინც ცივი იყო ხოლმე, ეს ხელში დაკავებული ხანდახან იებზე შემეყინებოდა ხოლმე თითები, მაგრამ ესეთი ძალიან სიყვარულით და სიამოვნებით მახსენდება ეს. ღონისძიებებს გავენ ხოლმე ბავშვები განსაკუთრებულად ზაფხულის პერიოდში. ესეთი ძალიან არაერთი ისტორია მოგვისმენია ჩვენ ტკბილი ისტორია, მე ასე ვუწოდებ და იქ სხვადასხვა კონცერტებს ღონისძიებებს დგავენ, თუ ვიყავი აქტიურად ჩართული? ნამდვილად ვიყავი აქტიურად ჩართული და ეხლა გამახსენდა რა. დე ჩემს სოფლის ასე კლუბი ერქვა, სადაც იყო საახალწლო ღონისძიება რაღაცა და მე მივიღე მონაწილეობა, სადაც მქონდა ზღარბის როლი და იმდენად მოეწონა, დამსწრე საზოგადოება იყო რაიონიდან ამოსული. იმდენად მოეწონათ ეს ჩემი გამოსვლა დამსწრე ერთმა ქალბატონმა, ნათელა თარხნიშვილმა, ისე კარგად მახსოვს, ალბათ თუ ესმის ჩემი ხმა, გაუხარდება ჩემი აქედან მისალმება, მოგესალმები ჩემო ქალბატონ ნათელა. დამიძახა და გადახსნა ჩანთა და მკითხა, არა ჯერ მკითხა რომ ესო ვინ გასწავლაო და მე ვთხარი არავინ, ეს რაღაცა შინაგანი იყო ხოლმე ჩემთვის, ეს თუნდაც როლი თუნდაც ლექსი და ამოიღო ჩანთიდან და მაჩუკა ორი თეთრი ნუგა კალფეტი, რომლის გემოც მე მგონი ახლაც მახსოვს, ისეთი გემრიელი იყო და ჩვენს ხელმძღვანელს უთხრა რომ დღესო აი ამ ბავშვო თქვენო ძალიან გასახელადო და თუ აი დღევანდელ დღეს ჩავთვლიო ღირებულებაში ერთი იქნება ამ ბავშვის გამოსვლა, რა ვიცი ხა ცოტა წავი კეკლუც, წავი მეტიჩრე ბავშვობაში. მე ისეთი ემოციები და გრძნობებით მოყევით ეს ყველაფერი, რომ მე დარწმუნებული ვარ და ნამდვილად ასეა თქვენ მიპასუხებთ ამ შეკითხვაზე. მე როგორც ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ ადამიანები როგორ დაგიდგებიან გვერდით, თუნდაც წახალისებას არა აქვს მნიშვნელობა, ეს წახალისება როგორ იქნება. ჯერ კიდევ ბავშვობაში და ბავშვობიდან ეს ყველაფერი ადამიანს ძალიან კარგად ახსოვს და თავის ქვეცნობიერში ყოველთვის არის. თქვენი აღწერილობიდან როგორც აღწერეთ ეს ბავშვური კარგი ტკბილი ამბავი მოგონება, იმდენად კარგად გახსოვთ, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ მთელი ცხოვრება ალბათ ყოველი წარმატების ნაბიჯის წინ გემახსოვრებათ. კი, ნამდვილად მახსოვს ეს, ნამდვილად ასია. და აქვს თუ არა მნიშვნელობა იმას, რომ გვერდით ადამიანები გვყავდეს, ვასწავლოთ, ხელი შეუწყოთ, უთხრათ, რომ შენ ეს შეგიძლია? ჩემთვის ეს უმთავრესია, როცა ადამიანები რაღაცა
გვერდით თუნდაც მოგაძლევე თუნდაც ძალიან მცირედით ეს ძალიან ადამიანური და ძალიან მნიშვნელოვანია მე ასე ვხედავ ჩემს ცხოვრებაში და ჩემს ირგვლივაც მე თუ შემიძლია ვინმეს თუნდაც ერთი მცირე სიტყვაც კი შევაწიო მისი თუნდაც ცუდი ხასიათის გამოსაკეთებლად მე ამას ყოველთვის ვაკეთებ ალბათ ყოველთვის გეუბნებიან რომ ეს თქვენ განსაკუთრებით კარგად შეგიძლიათ თქვენ ხართ ძალიან გრძნობიარე ადამიანი და ყოველი თქვენი საუბრის დროს აღნიშნავთ იმას რომ ძალიან კარგი ადამიანები არიან თქვენს გარშემო რომ ძალიან კარგი ხარ მიუხედავად იმისა იცნობ თუ არა ადამიანს ან გიცნობს თუ არა ის ეს განსაკუთრებული ნიჭია მე მგონი მე მგონია რომ ამას ყოველთვის გეუბნებიან და აღნიშნავენ ხშირად მქონია ასე ჩემი გაზეთემა განსაკუთრებით ამიტომ მიყვარს შუადღე აქ ადამიანებს საშუალება მაქვს იმის რომ ადამიანები სხვა კუთხით დავანახოთ ჩემს ტელემაყურებელს არ ვიცი ეს ჩემი ნიჭია განსაკუთრებით რა არის მაგრამ ძალიან მომწონს ეს ყველაფერი მე მგონია რომ თვითეული ჟურნალისტის ტელეწამყვანის როლიც ეს არის რომ შენ გაქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა დაანახო შენი არჩეულებრივი სტუმარის ხვაკუთხე და მეც ვიტყვი რომ შენ გაქვს არჩეულებრივი პოტენციალი ხო ნამდვილად ისეთი გემრიელად სიცილით შემოხვედი როცა ძალიან მიხარია ბიჯექი და რა ვიცი რაღაც ესეთი დადებითი ემოციები გამოიწვია მე ძალიან მიხარია ეს ყოველივე. უნდა კითხოთ თქვენ სახელზე და გვარზე, როგორც წარგადგინეთ უფრო სწორად, ფსევდონიმია თუ შეიძლება რომ გაგვიმხილოთ ჩვენს. დიახ, რა თქმა უნდა, ფსევდონიმია. ხშირად ჩვენი პოეტები სწორედ ფსევდონიმით წარგემიან ხოლმე ჩვენს წინაშე. რა ვიცი, ასე უცნაურად თუ სასიყვარულოდ, რადგან ვარ ბოლნისელი, მინდოდა სწოდნებოდა ჩემს ბოლნისელებს რომ მე ვიყავი ერთ-ერთი იმათაგანი და ასე დავეკი. ეს ხო ძალიან დიდი სიამაყეა, ქალბატონო. ნამდვილად არის ჩემთვის სიამაყე, რადგან მე მიყვარს ჩემი ბოლნისი და ჩემი ბოლნელი. რა თემატიკისაა თქვენი ლექსები? ჩემი ლექსები ძირითადად დიახ, გიჟი რომანტიკოსი ვარ. მაგრამ დღეს რაც წამოვიღე, უფრო მეტი სიყვარულის თემა მაქვს აქ წამოღებული, სონეტები, სონეტებს ყოველთვის რა თქმა უნდა სიყვარულის თემაზე ვწერ და რა ვიცი, რაღაცა მოდი წავკითხოთ ჩვენს ტელემაყურებელს, პოეზიის შუადღე მოუწყოთ. კი ბატონო. ჩვენ სათვარდით, რომ მოგიწყოთ ესეთი პოეზიის შუადღე ჩემო ძვირფასო ტელემაყურებელო, რომ წავიგე. კი ბატონო. დავიწყებდი ასეთი ლექსით. დიახ. ვიჯერებ აღარ გიყვარვარ. ოხ. წკაპონ, წკაპონი წვეთების ნისლი, ღრუბელი ცის. თვალი ცისფერი, წყლით სავსე. თქორში ნაღველი გრთის. არიშლის ზეცაპირქუში, სევდა საცერში სწრის. მიყვირს, არ მოხველ აქამდე. მიყვირს, არ მოხყევს ხივს. აწვიმს და აწიმს სანახებს ხრუბელს წვეთების წლის წუთია წუთი სიცოცხლე წუთიც კი სევდით თრთის გზას გეძებ მინდა შემომხვდე ციცინათელი ზღვის სიყვარულით და ტრფიალით მოხეტიალე გზირს სიშორე მოგონებები დასველდნენ ცალი ფრთით ზეცას გახსნია საკინძე წვიმას ისველით წვიმს ვიჯერებ აღარ გიყვარვარ მიტომ არ მოხვალ შინ წვეთი დაღურილი სავალზე ვერც მე დაგიხვდი წინ თუ სადმე წვიმა მოგისწროს დგეშმა ყველა ხმის იცოდე ჩემი ცრემლია შენ არ გეგონოს სხვის საოცარია მინდა გითხრათ არაჩვეულებრივია მადლობა ჩემო ძვირფასო ძალიან სევდიანია თან ხო, მე წინა გადაცემაში ვისაუბრე, რომ მეუღლე მყავს გარდაცვლილი და ჩემი ლექსების 70% მისია. პოეტი, რომელიც სიყვარულზეა შეყვარებული, შემძლია მაშინ გიწოდოთ. ნამდვილად ასე ვარ, პოეტი სიყვარულზე შეყვარებული. და მაშინ თხოვთ ჩვენს პოეტს, რომელიც სიყვარულზეა შეყვარებული, კიდევ ერთი ლექსი დაგვიკითხოს. აუცილებლად, ეხლა წავიკითხავ სონეტს. ეს სონეტი დავწერე გუშინ. ცხელცხელია და რა ვიცი ჩემი მკითხველი ტელეპრემიერა ჩვენთან ჩემო ძვირფასებო ასე იყოს ისე ვავადვარ სხეულს შიგნით ჩამწყდა რაღაცა ფეხქვეშ მეცლება დედამიწა აღარ მაქვს ძალა დაოსებული ცრემლიანი დამცქერს ლავანდა
რამში აშფოთა? ალბათ ჩემმა ფიტულის ლანდმა ხელი დამრია ტკივილებმა, დამღრნა საძრახმა, ვერმონაგონმა როგორ მკურნოს ნეტავ მწამალმა გაუსო სურტი, გარდავიქმენ უკვე არც არად. შენ კი იქნება შორს წახვედი მშვიდი წაწალთან, მაშრად მოგელი ავადობით მებრძვის სატანა, გამანადგურა გეფიცები მიჭირ სატანა. წუთიდან წუთზე ველოდები შენგან ამანაც, თუმცა ჩემამდე არ მოსულა ჯერაც არარა. რადარ შემოხსნი დაშმორებულ ოთახს ფანჯარას, შემომახვიო ტკივილებზე წამლაც ფარაჯა. ეს ის მომენტია, როდესაც შეიძლება დაფიქრდე ადამიანმა და უსასრულოდ იფიქრო. თითოეული თქვენი ლექსი საკუთარ თავსაც კი დაგვანახებ შეიძლება სულ სხვა კუთხით. ეს არის განსაკუთრებულად უდიდესი ნიჭი ადამიანებს, ჩვენ ამაზე ძალიან დიდი ხანი ვშრომობთ და ვფიქრობთ. შემოგევლე. მოდით მე ვიტყვი პოეტი ქალი, ჩემს თავს უფრო რამაზად გავაცნობ, ჩემს როგორც არის ხოლმე პოეზიით უკეთესად ვამბობთ ჩვენ სათქმელს. პოეტი ქალი, სუსტი თავნება, შრიალა ქარის ფრთებს უხმოს ნატრობს, კდემა მოსილი მორცხვი სინაზე ხაწვესს ვარდისფრად უფაკლავს სათნოს, მიესადაგე მის ნაოცნებარს, ოღონდაც ხელი არასდროს ახლოთ, არ გამოსცადოთ უბადლოება, უმანკოება არ შეუბღალოთ. ნამი ნაღვენთი სველწამწამიდან წვეთის სიცხადით მის სახეს ყვარობს, იებს ნარცისებს რითმებით ამკობს, სიყვარულს წრფელი გრძნობებით ამყნობს. თუ კი დაჭირდეს შლეგი ავაზა, დაჭრილი მხეცი შმაგდება ავობს, მისი სულიდან ნაფრქვევი სითბო მწარე ნექტარით არ იავარქმნოთ. ჭიამაიას ხელისგულს ისვამს და ეძებს სატრფოს უმისამართოთ, ბრთაჭრელ პეპლებთან ქარიზმატული სულით მდიდრდება, არ არის მარტო. სულ მცირე წყენა ცრემლებით ადნობს, ვარდსურნელების ებნევა საზრდო, მან სიყვარული მარადიული გულის ფსკარების არ უნდა დათმოს. ხან გოლობრყვილო ხშირად თავნება, ხან გიჟიც შლეგიც უკიდეგანო, აჩუქეთ მხოლოდ სიყვარულები, მის ოცნებებს კი ხელი არ ახლოთ. მე მგონი ყველაფერი ნათქვამია ამით. პოეტი ქალი, რომელიც ყველაფერს სწორედ თავისი პოეზიით ამბობს. ძალიან ძნელია ხშირად, ქალბატონო გუთი, რომ შენს ემოციებზე ისაუბრო ადამიანმა. ზოგჯერ არ არის ამის ალბათ განწყობა შეიძლება, მაგრამ შენ თავისუფლებას საზოგადოებას, ჩვენ ადამიანებს, განსაკუთრებით ხელოვან ადამიანებს გულისხმობ, რომ სწორედ პოეზია გვიქმნის ამას. მე ვიტყვი, რომ აქ მეორედ ვარ და ჩემს ტკივილებს ძალიან ბევრი ვისაუბრე წინა გადაცემაში და ახლა აღარ მოუყვები წუწუნს, მაგრამ რეალურად ჩემი დიდი ტკივილებიდან მე გამომიყვანა პოეზიამ და ჩემამ კითხველმა. რა მაგარია, როდესაც გვერდით ყავს ადამიანები, ძალიან დიდი საზოგადოება, უდიდესი აუდიტორია, უამრავი მეგობარი მყავს, ნაცნობი თუ უცნობი. ამასთანაც წერილთა სახლში ეზოში გამართული იყო მხატვრის გამოფენა, დიახ, და იქ დამიძახა მეგობარმა პოეტმა გუთი და ამ დროს იყო თურმე იქ ჩემი მკითხველი ქალბატონი ლიანა, რომელიც მათ ისეთი ემოციები და ისეთი სიტყვა გადმომცა, მე მგონი დღემდე მომყვება. თან განსაკუთრებით, როდესაც ადამიანი კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, როდესაც ადამიანს არ იცნობ კარგად, ან სრულიად უცხოა შენთვის. გუთი, შენ ხარ გუთი და ეს იყო ძალიან დიდი სიმდაძრე და ძალიან დიდი სიამაყის გრძნობა. კი, დაგეთანხმებით და მე ამაში დღითიდღე ვწმუნდები, რომ ჩვენ მართლა შეგვიძლია ეს ქართველებს. ოდით განვესაუბრობდნენ ამას, როგორ ძლიერი ერთიანი სიყვარული გვერდით გომა გადარჩენა შეგვიძლია და თურმე ნამდვილად ეს ესეა. ნამდვილად ეს ესეა და ნამდვილად ვეხმარებით ჩვენ რამდენადაც შეგვიძლია. ერთმანეთს. ჩვენი შემოქმედებით. მოდი მაშინ იყოს. ახლა დაუბრუნდეთ ჩვენს პოეზიის შუადღეს. ხმება ხარ თუთა სუნთქავს სათუთაც, ცალმხარეს ტოტებს უტკბება თუთა,
ეზოს ბავშვები სიცხისგან წუხარ ვეღარ უჩრდილავს როგორაც სურდა წლები არასდრო საბრუნებს ხურდას იფენს ფოთლები ტოტების უღრანს არავარ ჩუმად უფრო ვარ ურვა ყვირის ხეულში ხმებით კი ვდუმვარ მეხვევა თავბრუ შეწუხებული ფესვებს დაკოჟრილს ვემთხვიო მწყურვალ და რა აღარ თქმულა მირბის წუთები წიკ-წიკით უმალ ჭიმავს სადავეს სიცოცხლე უკან იჩქარი ნუღარ ბებერი თუთა მოხრილი წელში ძირალი ლუპას რომ უჭირს სუნთქვა ასაცრემლებლად ახლასაცა თვალის ქუთუთომ დაცალოს უნდა ძალიან კარგია ხორმესი მადლობა და მე მინდა კითხოთ ქალბატონო გუთი რომ თქვენი ოცნება არის თუ არა ეს რომ თქვენ პოეზიით კიდევ ბევრი თქვენი სათქმელი თქვათ ან თქვენი ან საზოგადოების იმ კითხვის რომელიც თქვენს გვერდით არის ყოველთვის ყოველდღიურად ჩვენ არაერთხელ გვესაუბრია სხვადასხვა გადაცემებში სხვადასხვა სტუმრებთან რომ დღეს სოციალური ქსელების საშუალებით ყოველთვის შეგვიძლია რომ ხმა მივაწვდინოთ ნებისმიერ ადამიანს უთხრათ ის რაც გვინდა და იმისთვისაც რომ უფრო მეტად ცნობადი სახეებიც გავხდეთ გვიცნობდნენ გეუბნებიან თუ არა ამას ხშირად რომ მათი სათქმელი თქვენ თქვით კი ზუსტად იყო ეს ჩემს ახალსონეტზე გუშინ თუნდაც მომწერეს რომ ძალიან ბევრი სათქმელი თქვით ასეთი ადამიანი ბევრია ძალიან ხშირია და ზოგადად ასე ამ კითხველი მაშინ ითავისებს შენს სათქმელს თუ ამ სიტყვებით მისი სათქმელიც თქვი კი როდესაც პოეზიას განსაკუთრებით კარგად გრძნობ. კი, მე ვფიქრობ სამი წელი ძალიან ცირე დროა იმისთვის რომ კითხველმა იმდენად მაგრამ თქვენ უკვე ძალიან შეყვარეთ თავი მკითხველს. ჩანს ჩემ მკითხველს. ეს ნამდვილად არის მართლა განსაკუთრებული ნიჭი შეიძლება უწოდოთ. ძალიან მაბედნიერებს და რა თქმა უნდა მინდა უფრო მეტად და უფრო კარგად წერდე და ხო აღნიშნავი იმას რომ დღითი დღე მეც ხედავ ჩემს გაზრდას პოეტიან პოზიციაში და სხვებიც მეუბნებიან ამას და ჩემს ეს ძალიან დიდი სიმდიდრეა. მოდი კიდევ რამდენიმე ლექსით ესე ჩვენი გადაცემის შუადღის ნაწილი ამოვწუროთ, იმიტომ რომ მეორე ნაწილში კვლავ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი შუადღისეული პოეზია. წაგვიკითხეთ რამდენიმე ლექსი და შემდეგ რეკლამის შემდეგ ისევ დაბრუნდით. კიდევ სიამოვნებით. გთხოვდა მელოდე. წვიმს ისევ წვიმის წვეთი რაკუნა ეცემა რიხით სახლის სახურავს თუ მოგენატრო და დამიბრუნდე ვერ გავიგონებ ალბათ კაკონსაც ნუ გამიწყრები და ნუ დამტუკსავ მაგნოლიების ვარწევ სასთუმალს ზეწარს ვუსწორებ არ შემიშინოს ელვით გრიალმა ხმებმა ნაკუხმა გუშინ მცირე ხნით მარტო დავტოვე წვრილი ეკლებით ჩხლიტა კაქტუსმა თავს ვერ ვანებებ სულ ერთი წამით რომ არ უმტყუნოს გულმა სათუთმა არსად წახვიდე შენი ჭირიმე ჭირმა ისედაც თავი მაძულა გთხოვ დამელოდე გამოიდარებს მაგნოლიებმა მითხრან მოსვლა ძალიან დიდი მადლობა უღრმესი მადლობა კიდევ ძალიან ბევრი პოეზია იქნება ჩვენ შუადღეში კიდევ ერთ წავიკითხოთ და არ გადართოთ შემდეგ იყავით ჩვენთან ერთად სულ მალე დაგიბრუნდებით. დამპირდი. დამპირდი. უბრალოდ დამპირდი. ახსენი ოცნებებს აღვირი. თან მოყვე გოლიათს ფეხდაფეხ. ცრემლნამით ტალღების ნაპირით. დამპირდი. უბრალოდ დამპირდი არ იყოს ეს თუმდა ცადვილი შეხედე ატმების ყვავილებს პეპლებმა იპოვეს ადგილი დამპირდი ოღონდაც დამპირდი ნათქვამი არ იყოს ნამდვილი გიბნიო ოცნება საკინძეთ და თუნდაც მომვა აპრილი არ გადართოთ იყავი ჩვენთან ერთად სულ მალე დაგიბრუნდებით დროებით მაშ ასე ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ შუადღე მშვიდობისთვის ახლა შემოვერთ და ჩვენს გადაცემას ახალი შუადღე. ქაბოტონი გუთი არის ჩვენთან ერთად.
მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად ხართ და ახლა უკვე მინდა გადავიდეთ თქვენ სარა ჩვეულებრივ ნოველებზე. მადლობა. პოეზიასთან ერთად, გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივად წერთ და მართლა შეგიძლიათ, რომ კითხველი ძალიან ბევრ ამაზე დააფიქროთ, საკუთარი თავი წარმოვიდგინოთ, უკვე ამაზე ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში, ამომწურავად ნოველებსაც წერთ. როგორ შეუთავსეთ ერთმანეთს და უკვე რამდენი ხანია, რაც ნოველებს წერთ და ჩართული ხართ ამ არაჩვეულებრივ შემოქმედებაში? ნოველებს, მცირე ნოველებს წერ და იშვიათად წერ ნოველებს. მე მგონი კიდე უფრო სულ სხვა ხასიათზე უნდა ვიყო ნოველა, რომ დავწერო. მაგრამ ხედავ, რომ ჩემს ნოველებში სესასიამოვნოდ ვამოგზაურებ ხოლმე. ხშირად ვწერენ, რომ აი რომ დავიწყებთ თქვენი ნოველის კითხვას, აუცილებლად ჩავალ ბოლონდე, იმიტომ რომ ვერ შეწყვეტ, რაღაცა გიზი და შიგნით მიყევ ხარ ამ შენს ნოველას. ერთი ამოსუნ თქვით იკითხება, აი ეს ყოველთვის მიყვარს ხოლმე ეს, რა ხია, რაღაცა კითხვის ცოტა კითხვის ნიშნებით მიდის კითხვა კითხვაში და ბოლოს სასრული ძალიან უცნაურია ხო? ან ბოლოს დავთ ყოველთვის კითხვით ნიშანს. ყოველ კითხვის ნიშანიც დამიტოვებია, მაგრამ უცნაურადაც დამიმთავრებია, რომელსაც უფრო დიდი ახტაცება გამოუწევია ამ კითხვას. რომელიც უფრო დამაფიქრებელია და სიღრმისეული. ეს ყოველთვის მოსწონს ადამიანებს. ახლა განსხვავებულს ყოველთვის ვეძებთ. მე მთლად ახლა ესე ვერ ვიტყვით ჩემს თავზე, მაგრამ ამბობენ, რომ ჩემი ნოველები სიღრმისეულია. მაგრამ თავარია, რომ ჩვენ კითხველები ამას ძალიან კარგად ხედავთ, ამიტომ შეგიძლიათ თქვენც თამამად და თავისუფლად თქვათ. კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო თემა მინდა კითხოთ, რაც შეეხება უკვე ნოველებს, მაგრამ მოდი ისევ რახან ჩვენ ესე გადაწყვეტეთ მე და თქვენ, რომ პოეზიის შუადღე მოგვეწყო ჩვენი ტელემაყურებლისთვის. წარმოგვიდგინეთ კიდევ ერთი თქვენი მშვენიერესი ლექსი. წარმოვადგინოთ ისევ ლექსი და იყოს ასეთი ლექსი. გაიტაცებს იალახს. რატომ? რატომ გულჭრილობა? რატომ? რატომ იარა? ჩემო, შენმა მონატრებამ გიჟურ შემომიარა. ფეხდად გმული ნატერფალი, ამტკივდება კი არა. ნახვივარი, ნახვართქალი, სულს მიკუდება ხვიარა. მალე გიჟად შემრაცხავენ, კეთროვანად კი არა. ვერ მიგრილა გულის ცეცხლი, ვერც სიუმ ვერც ნიავმა. შემაშინა, შემაშინა, შემაშინა კი არა, ვენ ამეღრნა სისხლი შემსვა, ბაგე ჩემი თიამა. ამ ცხოვრების ბედუკმართმა თავბრუ დამხვევ ტრიალმა. დამაბნია, დამაბნია, დამაბნია კი არა, მიწას დამცა შავ ხნულებზე სომთლად გამატიალა, მაგრამ შენი სიყვარულის ვერ დაცალა ფიალა. შენი გული გულს ჩავისვი, ნაწილ, ნაწილ კი არა, მოტრფიალე ბაგაბუგით გუგუნადა გრიალა. სულში უნდა გამიცოცხლოს მომაკვდავი ხვიარა, ველურ გრძნობის გრიგალებით გაიტაცებს იალახს. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო გუთი, ამას ყოველთვის ვამბობთ ჩვენ და დღესაც შემიძლია თამამად თქვა. სიყვარული არის ერთადერთი გრძნობა, რომელიც ყოველთვის გადაგვარჩენს ადამიანს და რაც ყველაზე მთავარია, სიყვარული არის უკვდავი. ეს ნამდვილად ასია და ჩვენ ადამიანებს გვაცოცხლებს. ასია გენაცვალა, სიყვარული გვაცოცხლებს. უნდა გადაგვარჩენს. გადაგვარჩენს სიყვარულზე. სიყვარულზე შეყვარებულ გუთი ზუსტად ეს სიყვარული გადაარჩენს. ნამდვილად. სონეტი. აყარას ჩივი, გულჭრილობას თუ ეწვის დამღა და თუ კედლებზე მოლაპლაპე ძიგძიგებს დაშნა. მიეთ მოეთი უადგილო, არ ღირდეს დაშლა, ჩემს სულ შენობას სასიცოცხლოც აღარა დარჩა. ნუ კი იდარდებ ბეწვის ხიდზე თუ გავალ გაღმა, ცრემლ მდუღარებამ ნუ იდინოს ღაწვებს გულდაღმა. განვეშორები ამა სოფლის სიცრუეს, რადგან არარად ღირდეს ყოფადობა შენ, სადაც არ ხარ. დასრულდეს მორჩეს წამებული სასცენო დრამა, მუქი ფერების ძირს დაეშვა სხავერდის ფარდა. სულ მატკივილით დაიწრიტო საბრალო ნატურა, შენი თვალების მდუმარება მაიხსნან ტანჯვა. არ მეპატიოს სიყვარული, მარადის მარად, თუ დავიჯერო ჩემი ტანჯვა გიღირდა ამათ.
ხო, აი გადავშალდა ახლა რაღაცა სამშობლოს თემა გამოჩნდა ფურცელზე და გადავერთვები უცებ სამშობლოს თემაზე. სამშობლოს სიყვარულზე, კი ბატონო. სამშობლოს თემაზე ფურცელი რაც მეკავია ხელში. დიალექტიკით მაქვს ეს დაწერილი? დიახ. თვალსცილი ვერ მივიკარე. დარდმძიმედ მამწარიებსა. ეს რა ჯანდაბა შამყრია, ასე რამაშ ფოთიებსა. იქნებ სატრფო ისდავეძებ, ან დედა მამნატრიებსა. რა უნდათ ნეტავ ჩემს ფიქრებს რა, აღმადაღმარბიესა. გული არ მაძლევ შვებასა, სული ყელთამდე მღრიესა. საკუცათარ მიწის გუგუნი წუხილი მადარდიებსა. სისხლით მორწყული მრავალჯერ, მიწაც კი სისხლად დიებსა. სამშობლოს სიყვარულისთვის მოკლულ ვაჟკაცთა ძლიერსა. როგორც ჩვილ ბავშვი დედის რძეს სიტკბოთი ჩამწოლიესა. გული მიწიდან ცახცახებს, ცრემლ სისხლად დანატიებსა. აი რა დარდი მაწუხებს, რა ჭირი შამამყრიესა. დაქცეულ წუთის სოფელის წუთები სულ სამტკიებსა. ეხ რა ვიქნებით მომავალს, დრო გადის წია წიასა. მიწა დაყვეს და დაგლიჯეს ცრემლების ცვივა დიაცსა. ხვალე რომ ბიჭი გვეყოლოს, სხვისას უცქერდნენ ციასა. ჩვენად რა დაგვრჩა მითხარით, საცინად გაგვხადიესა. ჩვენს მამა პაპის მიწაწყალს პურღვინო დამშიესა. სახეს იხოკავს დღედაღამ ტირილი ამშვიდიებსა. ცეცხლ წაკიდებულ მამულებს ზედ ნავთი დაუტიესა. გალეწეს, განადგურეს ღვთის მშობელს ცრემლის დიებსა. ერთურთის ასე დაქცევას მაშ ღმერთი გვაპატიებსა. ვაი გაყიდულ სამშობლოს ტურმელამ ტყავის წიესა. თვალს ძილი ვერ მივიკარე, დარდმწარედ მამწარიებსა. ვაიმე ჩემო სამშობლო, ვაი რა დარდი ქმნიესა. და მინდა ვთქვა, რომ დიახ, ეს ლექსი მე ნამდვილად დავწერე ღამის 3-ის ნახევარზე. ძალიან მაგარია, მართლაც უღურმესი მადლობა. და მაშინ ვიყავი მე სულ რაღაცა 1 წლის ეს არის საოცარი ნიჭი. შეიძლება ბორმა ადამიანმა ქალბატონო გუთია ესეთ შეკითხვა დაგისვას, რომ სად იყავით ამდე ხანს. არ ვიცი, მადლობა. მიხარია ასეთი შექება, ყველა პოეტს ხარია ასეთი შექება, თუმც მე ჯერ კიდევ ვერ ვთვლი რომ პოეტი ვარ. ეს უნდა მესმის. დიახ. კითხულმა მე მგონი უკეთმა კითხულა პოეტი. კითხულმა და მომავალმა. დიახ, უნდა გვიჩვენოს. იბეთან. ვიტყვი მოდი ახლა ასეც. ვიტყოდე. ტკივილით რამდენჯერ დავეცი. მოხარე მუხლები მიწამდე. ავდექი წყურველის სურველით, ახლიდან თავიდან გიწადე. სადახარ, სადახარ, სადახარ. გელოდე რამდენი გიცადე. ჩემი ხარ ზეცაც და სამყაროც, სიყვარულ სითბოთი მიწამლე. დამჭკნარი იების ცრემლები სევდიან თვალების ვიმგვანე. არ გეტყვი, სამდურავს არ გეტყვი, მითხარი უბრალოდ ვიდარდე. დაიქცეს ღრუბლების წვეთები, შეკრული კოპების სიშმაგე. შევძლებდე, სულ ერთხელ გეტყოდე. მადლობა, რომ სული მიცხონე. მესი მადლობა. ლექსებს სახელებს ხშირად არ ქმნით, როგორც მეხვდი. კი, ვცდილობ ყოველთვის კონდეს, იშვიათად რომ ჩემს ლექს სახელი არ კონდეს, იმიტომ ისე იმდენად გულიდან ამოსროლილ სიტყვებს წერ. დიახ. ჩემთვის ეს ძნელი არ არის, რომ მას მე არ და ყოველთვის ამბობენ, რომ რთულია, შემდეგ სახელის მოფიქრება უფრო რთულია. იშვიათად რომ არ კონდეს ჩემს ლექსს. თქვენ ახსენეთ, რომ ღამის 3 საათზე დავწერე ეს ლექსიო. ძალიან ხშირად ამბობენ ამას პოეტები, რომ არ ვიცით რა დროს მოგვივა მუზა, ემოცია, განწყობა არ აქვს მნიშვნელობა, რაც გვინდა ის დავარქვათ. ხშირად არის, რომ მართლაც აი ასე უცნაურ დროს, უცნაურ გარემოში შეიძლება გულით მოგინდეს, რომ აიღო საწერ კალამი და დაწერო. მე მგონი ადრეც თქვი
და თუ არ თქვი ახლა ვიტყვი მეტროს მატარებელშიც დამიწერია ლექსი კი ფოტები ცოტა უცნაურები ვართ და უცნაურ ადგილებშიც გვეწერინება კი ლექსები ახლა მეტყვით მოდი ვთქვა ჩამეხუტეს აჰა ძალიან კარგი უყვართ ჩამეხუტე თავის მკითხველს ხშირად წერს ხოლმე გეფერები ჩაკეხუტე აქედანაც გაუგზავნოთ მაშინ თქვენს მკითხველს აუცილებლად ჩემო მკითხველო გეხუტებით მიყარხართ მიხარიხართ და კიდევ გეფერებით ჩამეხუტე გთხოვ ძლიერად ჩამეხუტე არ დატოვო სულ ცირედი სიშორე მაგრძნობინე ძველებურად სიყვარული გამახსენე თის ყვავილის სინორჩე დამაფრქვიე წფელი გულით სათნო გრძნობა სხვისთვის რასაც ვერასდროს გაიმედებ მაგრძნობინე ბედნიერი თუნდაც წამი გაოცე შორს ბავშვობის სიმორცხვე მათქმებინე ნასისმრალი ნაკადულის სიანკარე მოჩუხჩუხე კიპოვე ჩამეხუტე ისე ძლიერ ჩამეხუტე შევიცხადო სიყვარული სიცოცხლე ამომივსე დასეტყვილი იარები მომაკუთვნე მაგ თვალების სისავსე ო რამდენჯერ თვალზე ცრემლით მოგინატრე უშენობის გათენება ვინანე მიწილადე გული შენი მიწილადე სიყვარულით ხელი გამომიწოდე მერე ერთად გავემგზავროთ დასალიერს მე შენს გზებზე სანთლად აღარ ვიწოდე ძალიან შვენიერია მართლაც ეს ყველაფერი სიცოცხლე მეღერს სი უღრან დღეს ისმის ხმა ყვირალობის ცისთაღებს წვება ყვირილი ირმის შეწუნებული შხვილი წვიმის ეშვება მიწას წვეთებით ისრით ხე ასხვეპილი გახმება ძირკვი რამ გაგაჩუმა არაფერ სიტყვი შენი სიჩუმე ო როგორ მიკვირს რატომ არ გესმის უთქმელი სიტყვის კანზე დაყრილი ბუსუსი შენდის გონარეული დამოცხრე სიბრძნით მომწმინდე ცრემლი ვტიროდე რისთვის სევდა ბობოქროპს ცრემლებით იბრძვის დრო არ დავკარგოთ უაზრო ფიქრით ვაიცხოვრება უფრთოდაც მიქრის მე შენი სითბო ხელის გულს მითრთის შემოხსენ კარი მოსულ ხარ თითქმის კაკონი კარზე გაისმა სიღრმის გული ფრთხრიალით დაეშვა სიღრმით მაბნიე თვალზე სხივების სირმით შენი დანახვა სიცოცხლედ მიღირს ნამდვილად ასეა და მინდა გავკითხოთ დაუცილებლად გესაუბროთ პოეზიაზე და კრებულზე ამ შემთხვევაში ამიტომ რომ თქვენ ნახსენეთ რომ სამი წლის წინ დაიწყეთ თუმცა მე მგონია რომ მაინც ყველა პოეტისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ აპირებდა თუ გაქვთ გეგმაში რომ თქვენს მსმენელს ერთი ძალიან კარგი კრებული მიუძღვნათ გუთის აქვს მასალა სამი კრებულის დეხ ძალიან სახელი თუ გაქვს მოფიქრებული ერთ ციკს აუცილებლად დავარქმევს ევდის სინაზეს. დიახ. ძალიან მინდა ციგნი, რა თქმა უნდა და ცოტა ცუდი სათქმელია და რთულია. ფინანსური სიტუაცია არ მეწყობს ხელს. მაგრამ ეს აუცილებელია ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენს ხელოვან ადამიანებს ყოველთვის სჭირდება გვერდით დგომა, ხელი შეწყობა და ეს გადაცემაც ქალბატონო გუთი არის ამისთვის. ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ჯერ კიდევ არ იცნობ საზოგადოება, ვეცადეთ რომ გავაცნოთ, ამიტომ მგონია რომ ძალიან კარგი იქნება. აუცილებელია რომ ამ ქალბატონს გვერდით უნდა დაუდგეს და კიდევ ერთი ოცნება აგისრულდეთ. მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი გადაცემის შემდეგ ეს აუცილებლად აგისრულდებათ, ამიტომ რაღაცნაირად კადნიერდები და ვიტყვი რომ რაღაც წვლილი თუ ამაში შევიტანეთ მიხარია და ბედნიერი ვარ ამით და წარმატებებს გისურვებთ თქვენ. ძალიან მადლობა შემოგევლე ამისთვის. ნამდვილად არ ველოდებოდი ამ შეკითხვას, ჩემო ბოლნელებო. ძალიან რომ მიიკეთე, მოდი მაშინ ასე ვთქვა. ძალიან რომ მიყვარხართ და შორიდან გეფერებით კიდე. უღმასი მადლობა, მე გადაცემის დასასრულისკენ დავემშვიდობები ჩემს ტელემაყურებელს და ვეტყვი რომ ჩემი გადაცემის სტუმარი იყო არაჩვეულებრივი ქალბატონი გუთი ბოლნელი. მან დიდი სიყვარულით მართლაც მოიკითხა თითოეული მისი გულშემატკივარი ადამიანები, რომელიც გვერდით უდგას, გვაზიარა კიდევ ერთხელ უდიდეს ხელოვნებას, რასაც პოეზია ქვია, სიყვარულით, რაც ყველაზე მთავარია. ამიტომ მე მადლობას გიხდით გემშვიდობებით და აი ესე გიტოვებთ არაჩვეულებრივ
შემოქმედებას ქალბატონ გუთის. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა. ასე პეტერე სათაური აქვს ჩემს ლექსს. ხო, თვითონაც მცირეა. ხო. უნებურად გულმათო მეგრძნო. გარდასულ დღებს მეძებდე სითბოს. დამეჯერება რომ ისევ მიხმობ. ცეცხლში აწრთობენ გაყინულ ლითონს. თითის წვერებით გადმოვალ მინდორს. არად ჩავიგდებ სევდიან მინორს. მოვალ ღამითაც, წვიმებშიც ვინძლო გათენებამდის არარა ივნო. არა არსურს. ალიონი დასლევს ღამეს უსინათლოს და ფანჯარას სხივთ ნათელი შეასკდება. წავა ღამე, ხნეშა ხნეში თუნიათო, ვერ წაიღებს წყლიან თვალთა ვერასევდას. გათენება ვერ აშრობს ჩანჩქერთ ხმების, ლანთთა ჩრდილის, გაუსაცლის ღელვის დელგმას. ოთახს, სადაც უშენობა ქუხს და ელავს. არა, არსურს ალბათ ჩემი შებრალება. ისევ სონეტი. სხვისთვის მღერო და უცხო იყო ჩემთვის ლოდბარი. მე შენთვის წერე სიყვარულით სავსე რომანი. ვის წავაკითხო განსასჯელად წიგნის მოთქმანი. სხვისი არ მინდა, არ არჩევა, არა მორალი. ტალღებს მიაპობს უსასრულოდ ძველი ბორანი. რისთვის მარგუნე სიყვარულო სევდის თხრობანი. ჭმუნვა მორეულს მარტოს მიწევს ჭირით თრობანი. ცხელი ცრემლების წკაპაწკუპით ცრემლით გლოვანი. ოთახს მიცდიან ყოველ ღამე მგლების ხროვანი და ქარიშხლები მიმოხრიან ფრთებით ხცოვანი. ო მგლოვიარემ მაინც გასხი ქება ხოტბანი. გაუძელ გულო მარტო სულის გესმას ბოდვანი. გეცებე დიდხანს ვერ გიპოვე ჩემი ქომაგი. მე შენი მონა, შენ კი ჩემი დიდი მონარქი. ეს იყო გადაცემა ახალი შუადღე გუანცასთან ერთად. მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად. ბედნიერ და პოზიტიურ შუადღეს გისურვებთ. ნახვამდის. დავამშვიდობები მე ჩემს მაყურებელს. დიდი მადლობა თქვენ აქ მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. ნახვამდის. ნახვამდის.